სახელითა მამისათა დაძისათა დაწმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი დღეს ჩემო ძვირფასებო საკმაოდ გული სამაჩუყებელი და მრავლის მთქმელი სახარება ამოვიკითხეთ თქვენ მოისმინეთ ეს სახარება რომ კაცი ვინმე მივიდა ქრისტესთან ხაზგასმით მინდა აღნიშნო ჩვენში დამკვიდრებულია ასეთი აზრი ასეთი სწავლება თუმცა არ არის ტყუილი რომ დედის ლოცვა არის ძალიან ძლიერი და ქალის ლოცვას ძალიან ბევრი რამე შეუძლია მაგრამ დღეს ხაზგასმით აღნიშნა მათე მოციქულმა რომ კაცი ვინმე მივიდა ქრისტესთან მამა და ევედრება ქრისტეს რომ ჩემი შვილიო ცისად ცისად ანუ მთვარეულიაო ეშმაკეულია შეპყრობილიაო და გთხო შენს გთხოვეო შენს მოციქულებსო და ვერ განკურნესო და გთხოვო რომ შენ განკურნო ჩემი შვილი. მაცხოვარმა მაშინვე შეისმინა მისი ვედრება და განიკურნა მისი შვილი. აქ შევწყვეტა ვთხრობას და კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ არსებობს ბოროტი და არსებობს ბოროტება. ეხლა თქვენ ბუნებრივია კითხვა გაგიჩნდებათ, ვინც მისმენთ აქეთ-იქით არიყურებით და თქვენი გონება სხვაგან არ არის გაფანტული. რატო გეუბნებით ამას, რომ ყოველთვის ზიარების დროს მეტი ხალხია ვიდრე ქადაგების მოსმენის დროს. ზიარების დროს მეტია ვიდრე სამადლობელის კითხვის დროს. რატო? მადლობელი არა ხარო ზიარება მიიღე და ეშმაკირო გავიდა შენგან? ყველა გონიერ ადამიანს გაუჩნდება კითხვა, ჩემშიც ხო არ არის ეშმაკი? და ვისიც არის, ის არასდროს არ დასვავს ამ კითხვას, დაიმახსოვრეთ. აი როცა მოციქულები ეკითხებიან ქრისტეს, ქრისტე პირდაპირ 12 მოციქულს ეკითხება რომ ეუბნევად, ერთ-ერთი თქვენგანი გამცემს მე, 11 შეშფოთდება და იტყვის, მე ხო არა ვარ უფალო ეს. და ეს აზრი არ დაებადება იუდას, რომ მე ხო არ გაქცემ შენ უფალო. აი ასევე მინდა თქვენ თავს კითხვა დაუსვათ, მეც ხო არა ვარ ეშმაკეული. მაგრამ პირდაპირ გაძლევთ პასუხს და შეგონებას, რომ ამაზე არ დაიღალოთ ფიქრი, ხართ. ჩვენშიც გარკვეული დოზით არსებობს ბოროტება. ვიცი ფიქრობს, რომ მე არა ვარ ეშმაკეული და ჩემში ბოროტება არ არის, ზუსტად იმ ადამიანში არის კარგაღრმად ჩაბოდებული ბოროტება. ვინ არის ეს ოხერი, რა დაუშავეთ? განაღმერთმა შექმნა ბოროტება? რა თქმა უნდა არა, რუსთაველიც ამას ამბობს. ბოროტიცა რად შექმნა? კეთილისა შემომქმედსა. მეორე საუკუნეში იყო სერიოზული კამათი ეკლესიაში და დავა იმის თაობაზე, თუ ვინ არის ბოროტი, როგორ გაჩნდა, საიდან წარმოიშვა. ორიგენე საკმაოდ განათლებული და დიდი მამა, რომელიც მწავლებლობაში ჩავარდა შემდგომში და დღეს ის შერაცხულია მწავლებლად, ამბობდა, რომ სასუფეველში ერთ-ერთ ანგელოს, ჰეოსფოროს, ლუციფერი ლათინურად, მოწყინდა სასუფევლის ნეტარება და ის დაეცა. სიტყვა ძველბერძნულად, ესეთი სიტყვა შემოიტანა კოროს, რაც ნიშნავს მოყირჭებას, რომ თითქოს მოყირჭდა სასუფეველი და აი ამან გამოიწვია დაცემა. წმინდა მამებმა მაშინვე უარყვეს ეს მცდარი შეხედულება და საწინააღმდეგო სიტყვა შემოიტანეს აკორისტოს, მოუყირჭებადი. სასუფეველში არის მოუყირჭებადი ნეტარება, მოუწყენელი ნეტარება, სულხინია და ნეტარება. იქ არ შეიძლება ვინმეს რამე მოწინდეს. აბა რა დაემართა? დაემართა ის, რომ ეს ანგელოზი, რომელიც საკმაოდ ნათლით შემოსილი იყო, ერთ-ერთი ქერუბიმი იყო, სხვებზე აღმატებული, მოიხიბლა თავისი ნეტარებით, თავისი ნათებით, შეშურდა ღვთისა და აღარ მოინდომა მორჩილება მისი, რის გამოც ის გადმოგდებული იქნა ზეციდან დედამიწაზე. და ამიტომაც ადამ და ევას ღმერთი აფრთხილებს, რომ მან ხე მისცა შემეცნებისა და კეთილისა და ბოროტებისა, რომ ადამიანმა უკვე უნდა იცოდეს, რომ არსებობს ბოროტება და რა უნდა ბოროტებას ადამიანისგან. ისეთი დიდი მამა, როგორიც იყო სერაფიმე საროველი, ასეთი მცდარი აზროვნებით ფიქრობდა, რომ რაღაც გარკვეული რაოდენობა ანგელოზებისა, ეს არის ძალიან დიდი კოლოსალური რიცხვი, რომელიც დაეცა
ადგან ქერუბიმი რო ეცემა ქერუბიმის ქვევით ქვემ დგომი ყველა ანგელოზი უნდა დაეცეს, იმიტომ რომ შენზე უპირატესი რო ცდება, შენც მასთან ერთად ცდები და მან გამოიყოლა უამრავი რაოდენობა ანგელოზების და სერაფიმ საროველი ბრძანებს რომ აი ეს რაოდენობა ანგელოზებისა უნდა შეავსონ სასუფეველში ადამიანებმა და აი ამიტომ ვერიტანენ ეშმაკებიო ადამიანებს. ეს არის მცდარი სწავლება. გარკვეული რიცხვი ეს არასწორია, იმიტომ რომ გამოდის, რომ უკვე წინასწარ განგებულება ყოფილა ღმერთის, რომ გარკვეული რაოდენობა ჭირდება ადამიანების და თუ იმ რაოდენობაში ადამიანი ვერ მოხვდა, ესე იგი ის ვერ ცხონდება. ეს უკვე არასწორი შეხედულებაა. ეშმაკი არის ბოროტი და შურიანი არსება და მან რომ დაკარგა ის ნეტარება, არ უნდა რომ ტალახმა და მტვერმა მიწამ დაიმკვიდროს სასუფეველი ცათა. ამიტომ ის ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ადამიანი არ ცხონდეს. ადამიანი, რომელიც სიყვარულით შეიქმნა, არ დამკვიდრდეს სიყვარულში, ზეციურ იერუსალიმში, მამაკვე დამძე, რომ არ დამავიწყდეს სიტყვა ეშმაკი. Არის საშუალო სპარსული ფალაურიდან მოდის, სულ სამი სპარსული არსებობს: ახალი ძველი სპარსული და საშუალო სპარსული, ანუ ფალაური. ეშმა სიტყვა მოდის ქართულში იქიდან და ადრე სანამ ჩვენში შემოვიდოდა ქრისტიანობა, მანამდე კეთილ არსებებს აღნიშნავდა, კეთილ დევებს აღნიშნავდა და შემდგომში ის გახდა უკვე როგორც ბოროტი ძალების აღნიშნელი სიტყვა და ქართულში მას სუფიქსი კი დაემატა. ეშმა კი, ლარნაკი, სახლაკი, დანაკი, მიხაკი, ანუ კრინობითი ფორმაში გადმოვიდა ჩვენთან. ანუ როცა ამბობ, რომ ეშმაკი ეს უკვე არის დაცემული ცუდი ბოროტი არსება, რომელიც დაუნდობელია შენს მიმართ. და აი ამ არსებით დაბრკოლებული და აი ამ არსებით უკვე შეპყრობილი ადამიანი განკურნა ქრისტემ და მოციქულები განაცხენებულები ეუბნებიან ქრისტეს, რომ რატომ ჩვენ ვერ გავაკეთეთ ეს? და მაცხოვარი ეუბნება: როდემდის, ჰოი ურწმუნო მოდგმა, როდემდის უნდა ვიყოთ ქვენთან, როდემდის უნდა გიტვირთოთ? წარმოიდგინეთ, ეხლა როგორი სიტყვებია, რომ ჯერ რა დრო გავიდა, ხო არაფერი დრო არ გასულა, ქრისტე ჯერ ჯვარცმულიც არ არის, აღდგომილი არ არის, ამაღლებული არ არის, მარჯვენით მამისა არ არის და მაცხოვარებს როგორი პასუხის გებლობით ეკიდება მოციქულებთან ურთიერთობას. აი რატომ არის, რომ მე ხშირად თქვენ გიბრაზდებით და გეჩხუბებით. გეჩხუბებით ბრჭყალებში, რომ ამდენი ხანია დადიხარ ეკლესიაში და რა გჭირს, როგორ გეკადრება, რატომ აკეთებ იგივეს, როცა შენ ამდენი ხანია ეკლესიაში ხარ. აი მსგავსი სიტყვებია: ოდემდე უნდა ვიყო თქვენთან, იცით რომ დრო მოვა, თქვენთან აღარ ვიქნები. ქრისტე ეუბნება მოციქულებს და საყვედურობს და ეუბნება ძალიან საინტერესო სიტყვებს: ნათესავი ესე მოდგმა, ანუ ეს ერთი კი არ არის, მთელი მოდგმა, მთელი დინასტია ეშმაკების. რიცხვი მათემატიკური ვერ აღწერს მათ რაოდენობას. უამრავი არიან, განიდევნება მარხვითა და ლოცვით. აი ფორმულა, დაიმახსოვრეთ: ვიღაცა შემოსილ მკითხავთან კი არ უნდა მიხვიდე და ყავაში კი არ უნდა ჩაიხედო და რაღაცეები კი არ უნდა წაგიკითხოს. პირდაპირ გეუბნება, ფორმულას გაძლევს ქრისტე, რომ ლოცვითა და მარხვით განიდევნება. მაგრამ აქაბე ეუბნება, რომ მოციქულები მიიღებენ პასუხს, რომ ჩვენ რატო ვერ გავაკეთეთ ეს? და მაცხოვარი ეუბნება, რომ დოგვის მარცვლის ხელა წმენა რომ იყოს თქვენში, თქვენ ამას თებს გადადგავდით. ანუ დოგვის მარცვალი არის ძალიან პატარა, მცირე, ხორბლის მარცვალზე პატარაც კი. და ამ დროს იქიდან იზრდება ხე და იმ ხეზე ჩიტები ბუდობენ. აი წარმოვიდგინეთ, ეხლა რა შედარება ეს, რომ იესო ქრისტემ ვის უქადაგა, ვინ დაიმოწაფა, ხალხო? ერთ-ერთი იყო მარტო მებაჟე მათე, დანარჩენი იყვნენ უციგნური მეთევზურნი, გაუნათლებელი უციგნური ხალხი. აი ამ ცირე რაოდენობა ადამიანებისგან სოფლიო რელიგია შეიქმნა. რომი დააჩოქეს, ამერიკა ორივე, ავსტრალია ყველგან, ევროპა, აზია ყველგან, აი ამ მებადურებმა თითქოს მცირე მარცვალმა გამოიღო იმ ხელა ხე ამოვიდა ამ მცირე მარცვლიდან, რომ მთელი მსოფლიო დაეტია ამ ხეზე. და აი ამას ამბობს ქრისტე, რომ თუ თქვენში იქნება მცირე დოგვის ხელა, მარცვლის ხელა სარწმუნოება. ეხლა მე
ჩვენთანამაკ საქმე, თქვენთანამაკ ჩემთანამაკ საქმე. Როგორ გავიგოთ ახლა ეს, ჩვენ ხომ არ ხულობთ, ჩვენ ხომ ლოცულობთ, არ მრუშობთ, არ ვიპარავთ. Ну, чуди ადამიანები ხო არა ვართ. Წამს ასე თუ ისე 2 საათი ნარიყალაზე ვჩერდები წირვაზე. Галобас усмен არ ხმაურო. Рато მე ვერ ვაკეთებს რამეს. Рато არო ჩემშიც არის ბოროტება. Რა ხდება ჩემოკარგებო? Რა ხდება და ის ხდება? Რო იაკო მოციქული ამბობს. Კარგად დაუკვირდით. Марто ერთი ეპისტოლე არის, სადაც წერია რომ წმენა საქმეების გარეშე მკვდარია. Мачვენებ შენი წმენა და გაჩვენებ ჩემ საქმეებს. Გაჩვენებ ჩემ საქმეებს და მაჩვენე შენი წმენა. Რა საქმეებია წმენის ეხლა მითხარით? Ზოგი იფიქრებს ეხლა რომ ჩავალ და მათხოვარს ფულს რომ მივცემ, ეგ შეუძლია რომ ბუდიზმას გააკეთოს და მუსლიმანმაც გააკეთოს. Ამას ძალიან ბევრი ქველმოქმედი აკეთებს. Ეს არ არის პირველი, რასაც ქვია საქმე. Პირველი საქმე ეს არის ღვთის სახურება. დაიმახსოვრეთ. Არა მარტო ეკლესიაში მოსვლა, ცისკარი, წუხრი, წირვა, შემოსვა, კურთხეულარს მეუფება, ეს არა ჩემო ძვირფასეო. ეს გასაგებია, ეს ძალიან მარტივია, ამას ყველა ხედავს და ყველა შეძლებს და გორათ მსახურებს. აი ხლა ძალიან საინტერესო რამე უნდა გითხრათ. Როგორ უნდა იყოს ჩვენი საქმეები ქრისტიანული? ეს ყველაზე შედარებით სალანძღავი პროფესიიდან დავიწყებ, არავის არ გეცხინოთ, შეიძლება თქვენ ხართ ან თქვენი ოჯახის წევრია მარშუტკის ზღოლი. ხო, დღეს სალანძღავია, სალანძღავი რატო არის, მაგრამ არის სალანძღავი, აი რა მარშუტკის ზღოლივი დადიხარო იტყვიან ხოლმე, ხო? მარშუტკის ზღოლი, რომელიც გახარებულია, რომ მარშუტკა სავსეა და დაყა უგუნურად. Да, ერთი სული აქვს, რომ ბევრი ხალხი ამოვიდეს, თვითონ სიგარეტს ეწევა და რაღაცა უაზრო სიმღერებს უსმენს, უნდა ფიქრობდეს, რომ მარშუტკაში დაყავს მას ქრისტე და ატარებს ნელა და დაფიქრდება. ა, გაიხედება უკან, რომ თქვა ერთი სასულიერო პირი მაინც დაინახა, ხო? აი ეს ქრისტე ხო არ არის და გაატარებს ნელა. Შენ მშენებელი ხარ და ერთი სული გაქო დროზე. გააშენო რაღაცა, მილესო, მოლესო. Да дрозе гаიყიდოს და ბევრი ფული დაგჭირს. Унда იფიქრო რომ იმ შენობაში ქრისტემ შეიძლება იცხოვროს და ხარისხიანად უნდა ააშენო. Педагоგი ხარ და ცელკი ბავშვები ყავ კლასში. Და ერთი სული გაქვს, მოკაჩო, ჩაარტყა, დებილო, არანორმალურო უთხრა. Არა, იფიქრე რომ შეიძლება ერთ-ერთი ბავშვი ქრისტია. მომავალი პრეზიდენტია, მომავალი პატრიარქია, შენ გაკვეთილზე, მომავალი ეპისკოპოსია, მომავალი მეცნიერია. წყნარადამ შვიდად გააკეთეს ახლა. ვაჭარი ხარ, ბაზარში ხარ, სამარცხინო ამაში არაფერი არ არის. მოვიდა ვიღაც და გეუბნევა რაღის კარტოფილი. იფიქრე რომ ქრისტე მოვიდა შენთან, არ მოატყუო, არ დააკლო და იქნები შენ ღვთის მსახური. ამას ვინმე აკეთებს შემოძვირფასებო? Არა. Аба ეხლა გითხრან თქვენ რომ ქალაქის მერი მოდის ან რომელიმე დიდი მაღალჩინოსანი, მაშინვე დავტრიალდებით უყველა და ასე შემდეგ. ხო, ეხლა თქვენ რომ ტაზარში შემოდიხართ და იფიქრო რომ ეხლა მე ტაზარში რომ შევედი, აქ დგას ქრისტე. ხო აღარ ილაპარაკებ არა? აი იქ შემოსილი კაცები რო არიან ყდლები, ისინი თანამწირველები არიან ქრისტესი. თანამწირველები იქ ქრისტია და რა გაჩუმდი? რო შემოვა ვიღაცა და არ ესმის უთხარი გაჩუმდი, იცი რომ ქრისტია, არ ილაპარაკო, იმიტომ რომ ქრისტე წირავს, ჩვენ თანამწირველები ვართ. ყველა საქმეში ასე იფიქრეთ, შემოკარგებო და ყველაფერი კარგად იქნება. ერთ საინტერესო რამეს კიდე გეტყვით. შეიძლება თქვენ ამაზე არ გიფიქრეთ, დიდი ხანი არ არის რაც გავიგე. ხო ყველა ბავშვმაც კი იცის, ასეთი ტექნოლოგია არსებობს, აპლიკაცია ყველა მობილურში არის Bluetooth-ი. მოგეხსენებათ, ხო? ამასაც კი ქრისტიანული წარმოშობა ქონია თურმე. მეცხრე მეათე საუკუნეში დანიის მეფე იყო ჰალარდი, რომელსაც ჰქონდა ერთი ლურჯი კბილი და მას ეძახდნენ ჰალარდი ლურჯ კბილას. და ლურჯ კბილა ნიშნავს Bluetooth-ს, რომელიც ტექნოლოგიას იცით რომ კაბელის გარეშე აერთიანებს გარკვეულ ხელსაწყოებს. და ეს იყო მეფე, რომლის დროსაც, როგორც ჩვენთან მირიანი და ნანას დროს, საქართველო გაქრისტიანდა, დანია გაქრისტიანდა მეცხრე მეათე საუკუნეში, როგორც რუსეთი. და აი ამ ჰალარდმა დანიის მფლობელობაში მყოფი მიწები დანიის სახელმწიფოში გაერთიანა და აქ
აქედან გამომდინარე ჩრდილოეთში წარმოიშვა ეს ტექნოლოგია ბლუთუზი და დაუძახეს ზუსტად აი ამ მეფის სახელი ლურჯ კბილა. საინტერესოა, ხო? ანუ გამაერთიანებელი დანიის სამეფოსი. ანუ აქაც ქრისტია. ავიღოთ კიდე ასეთი კოსმეტიკური ფირმა არსებობს ონლაინი თუ ესეთი ორლაინი ესეთი, ხო? დადიან ხოლმე ეგოველები და გთავაზობენ აი ამ ნაწარმს. ესეც ყოფილა საფრანგეთის გარკვეული ალამი, როცა იყო ქრისტიანული მართლმადებლური და ომის წინ ეს ლამაზი ალამი დროშა გამოქონდათ და აი ამ დროშის ქვეშ იბრძოდა საფრანგეთის მხედრობა. ანუ რა მინდა გითხრა ჩემო ძვირფასებო, ყველაფერი დაკავშირებულია ქრისტესთან, ქრისტიანობასთან და იმიტომ იყო გამარჯვებული, იმიტომ იყო დაუმარცხებელი, იმიტომ იყო ძლიერი, იმიტომ იყო ყველაფერი კარგად. დღეს რა მივიღეთ? დღეს ყველაფერი არის ქრისტეს გარეშე. ერთი ადამიანი შედის ეკლესიაში, ძალიან მიყვარს ეს პატერიკივით არის და მივარდება მესანთლე ბოდიში ჩვენს მესანთლესთან და ჩვენს მრევლთან, აქ ესე არ ხდება და დაუწყეს მაშინვე, აი ესე აქ არ გაია, რომ თავზე დაიფარე, ეს მოიხვიე, იქ არ მიხვიდე, აქ მოხვიდე, მოკლედ და შეწუხდა ეს ადამიანი და გამოვიდა წადრიდან და ესმის ხმა, შენს გამოგაგდეს ტაძრიდანო? ძალიან ბევრი ტაძრიდან, ძალიან ბევრი ადამიანიდან გამოგდებულია ქრისტე. გარეგნულად ეს ადამიანი თითქოს კარგად გამოიყურება, თითქოს ეკლესიურია, თითქოს წირვად არდება, მაგრამ იქ წირვა არ ტარდება. იქ არ არის ქრისტე, იქ არ არის ღვთისმსახურება. ყველა ჩვენთაგანი ღვთისმსახურები ვართ, ჩემო ძირფა. მე ღვთისმსახური ვარ. მამა ეკთვი, მამა ზაქარია, მამა ზაზა. ვატარებ ნათლობას, ჯვრისწერას, ვაკურთხებ მარილს, მაგრამ ჩვენ ყველა ვართ ღვთისმსახურები. და ღვთისმსახურება არის ის, რაც წეღან გითხარით მე თქვენ. ჩვენ ყოველთვის ქრისტე უნდა გვედგეს თვალწინ. რატო არის, რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი არის სნეულებაში და უკმაყოფილო არის ექიმების? აი ექიმი კარებზე რო აწერია მეცნიერებათა დოქტორი და კიდე რაღაც რაღაცეები და ვარსკვლავები რო ახატია და 70 ლარი რო ღირს მასთან შევსვლა, აი იმან უნდა იფიქროს, რომ ეხა ჩემთან შემოდის ქრისტე და შენ რო შედიხარ, უნდა იფიქროს, შედიხარ მკურნალთან, ქრისტესთან. და ეს არ ხდება. ორი ავანტყოფი ერთმანეთს ვერ განკურნავს. ის ექიმის ავანტყოფია და ის პაციენტი ხო არის და ხო ავანტყოფ. და აი ამიტომ არის არანაირი განკურნება არ ხდება და არანაირი შედეგები არ ხდება. აი რატომ არის, ჩემო ძვირფასებო, დღეს სევდა, რატომ არის დარდი, რატომ არის ფსიქიკა ჩვენი არეული, რატო არის ასეთი ნაღვლიანი თანამედროვე და მიტოვებული ადამიანი? რატო? იმიტომ რომ ქრისტე არ არის მასში, იმიტომ რომ ეშმაკი იყავს მას დაბუდებული. ეხლა კითხვას გისვავთ, რომ აი იქ სამხრეთ ამერიკაში, ბრაზილიაში ვინ გააჩინა ხანძარი ეშმაკმა? არა, ადამიანებმა გააჩინეს იქ ხანძარი. რატო იცით? რომ ეხლა მასონებს აღარ უნდათ ეს უდაბნო და ჭაობი რა, ოწყინდათ, იცით რომ მასონები ისეთ ტერიტორიაზე აშენებენ კორპუსებს და ქალაქებს, რომ იქ წარმოუდგენელია რამე რო აშენდეს, ხო? როგორც პეტერბურგი, იქ ჭაობზე აშენებული პეტერბურგი და დუბაი აშენებული არის ქვიშაზე, იქ რომ შუქი გაითიშოს, ყველაფერი გადახმება. და ეხლა იფიქრეს, მოდი, ეს ამაზონის ჯუნგლები, ამხლა მიტოვებული, ამხლა ვეფხვების და გველების და მაიმუნებისა უნდა იყოს? მოდი გავაჩენთ ხანძარს და მერე იქ ავაშენებთ ტყეში ცათამბჯენებს, რაღა ეს ლიანები და ჯუნგლები უნდა იყოს, ხო? ეს ჩემი ვერსია, ეხლა მე არა ვარ ჩამორჩენილი ღვდელი და არ ვიძახი, რომ ბოროტებით არის ყველაფერი, მაგრამ ატომღაც არ ამგონი ამდენი ხანი ისეთი ნესტია იქ, რომ წარმოუდგენელია ბუნებრივად ხანძარი გაჩდეს. წარმოუდგენელი ასანთი არინთება ისეთი ნესტია იქ. და აქედან გამომდინარე, თუ არ ადამიანის ბოროტება შეერთებული ეშმაკთან, აბა სხვას ვის შეეძლო, რომ ეს გაეკეთებინა? და თქვენ დაინახავთ, რატო იწვებოდა თბილისში ყველა ბაზრობა ერთნაირად, რატო იწვებოდა ყველა ტყე და ღრე? ესე შემთხვევით არის, ჩემო კარო, შემთხვევით, ხო იცით, რომ არაფერი არ ხდება. მაგრამ იმიტომ ხდება და იმიტომ არის ეშმაკი გათავხედებული, რომ ჩვენ ქრისტე აღარ გვინდა. ადგილი დაუთმეთ ეშმაკს ჩვენ, გესმით? პავლე მოციქული გვაფრთხილებს, რომ ეშმაკსო ადგილი არ მისცეთო. როგორც კი ადგილს მისცემ, ის შემოდის მაშინვე შენში აზრებით,
ფიქრებით, გეუბნება რა ჭკვიანი ხარ, რა გონიერი ხარ, ოდემდე უნდა იყო ღდელი, ეპისკოპოსობა არ გინდა, ოდემდე უნდა იყო სტეკაროსანი, დიაკნობა არ გინდა, ოდემდე უნდა იყო წიგნის კითხველი, არ გინდა დიაკნობა, არ გინდა უფროსი გახდე, ნახე ვინ დააწინაურეს, შენ ამდენი ხანია რიგითი ხარ. აი ნახე, შენ ყველაზე კარგი ქართველი ხარ, ყველაზე კარგი მართლმადებელი ხარ, ყველაზე კარგი მამა ხარ, ყველაზე კარგი დედა ხარ და ამ დროს პირიქით არის, ყველაზე ცუდი ხარ. გესმის? აი საზრები რო შემოვა თქვენში, ყოველთვის უკუაგდეთ და უთხარით, რომ ცოდვილთა შორის უპირველესი ვარ, ყველაზე უარგისი და ყველაზე ცუდი ვარ, ყველაზე ცუდი ქართველები არიან, ყველაზე ცუდი ჩვენა ვართ, ყველაზე ზარმაცები, ყველაზე არაფრის მაქნისები. აბა თუ კარგები ვართ, რატო ვართ ამ მდგომარეობაში, ხალხო? რატო არო საქართველო დაიცალა ქართველებისგან და საცა რამე უბედურება ხდება, ქართველები აშავებენ და ქართველები იპარავენ, ქურდობენ, ყაჩაღობენ, კლავენ და ზარცვავენ. ამდენი ქურდი სოფლიოში, მე მგონი ქართველებზე მეტი არავის არ აყავს, ხო? აბა თუ კარგები ვარ და მართმადებლები ვარ, რატოა მაშინ ასე, ხო? მაგრამ კარგის ბევრია ჩვენში და თუ რამე კარგია, ქრისტესია, უფლისაა და თუ კი ჩვენში რამე შემორჩენილი არის, ეს არის ღვთისწყალობა, რომ ჩვენში კიდე მადლობა ღმერთს, ღვთისმსახურება დარჩა, შემორჩა კიდე ჩვენში. აქედან გამომდინარე, თუ თქვენ იფიქრებთ, რომ ადამიანის განკითხვას ეხლა რომ მე ვაპირებ და ლანძღვას და ცუდის თქმას, ის ქრისტეა, არასდროს ცუდს მე აღარ ვიტყვი მასზე. თუ ვაპირებ ჩემი ქმარი გავლანძღო და მივხვდები, რომ ის სახია ქრისტესი და მისი თავი არის ქრისტე, მე აღარ გავლანძღავ მას არასოდეს. და თუ ვიფიქრებ, რომ ჩემი რომელიმე შვილი შეიძლება კათალიკოს პატრიარქი გახდეს, შეიძლება ღვდელი გახდეს, ეპისკოპოსი გახდეს, შეიძლება დიდი მეცნიერი გახდეს, აღარ დავწყევლი და აღარ ვეჩხუბები. გესმით, რა საინტერესოა ღვთისმეტყველება, რა საინტერესოა ღვთისმსახურება? ყველამ რო ასე იფიქროს, დარწმუნებული ვარ, რომ მართლა გაბწყინდება საქართველო და მართლა ბედნიერი ადამიანები ვიქნებით და წამს რო ვიქნებით კიდეც, ოღონდ ჩვენ სწორი აზროვნებით და სწორი ცხოვრებით უნდა ვიცხოვროთ, რომ მარხვითა და ლოცვით ჩვენიდან განიდევნოს ბოროტება. ერთმა გაგახაროთ, დაგლოცოთ და ერთმა ინებოს, რომ ჩვენიდან გასულიყოს ყველა არაწმინდა სული და დამკვიდრებულიყოს ჩვენში იესო ქრისტე. ჩვენთან არს ღმერთი.